მე ვარ თამთა ჩეჩელაშვილი, პორტუგალიაში ბეირას უნივერსიტეტში ინდუსტრიული დიზაინის ფაკულტეტის სტუდენტი. ვსწავლობ საქართველოსთვის. სკოლა დაამთავრე ზუგდიდში, ნომერ 1 საჯარო სკოლა და სკოლის დამთავრების შემდეგ ვცხოვრობ თბილისში დაახლოებით 10+ წელია. უნივერსიტეტის ბაკალავრი მაქვს გაკეთებული სამართალმცოდნეობა და არ ვიცი რაღაც ინერციით ჩავაბარე სამართალმცოდნეობაზე და ასევე ინერციით დავამთავრე ეს ფაკულტეტი, რომელიც გააზრებული არ მქონდა რეალურად რა იყო, მომწონდა თუ არა, მინდოდა თუ არა ამის კეთება. სტუდენტობის ასაკშივე მოვხვდი ბანკში და ბანკი საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ადგილი, სადაც სულ დიდხანს რჩები და ეს იყო რაღაცნაირი ჩემთვის სტაბილური, კომფორტული გარემო და ისე მოხდა, რომ სტუდენტობიდან მოკლედ შემორჩი ბანკში და სულ ვაკეთე ბანკინგი, რასაც ქვია, დაახლოებით 7-8 წელი გავატარე ბანკში, მაგრამ რომ დავფიქრდი, მივხვდი, რომ ძალიან მომწონს დიზაინი, არქიტექტურა, ყველაფერი რაც ეხება რაღაც შენობებს, ფერებს, ობიექტებს და ასე შემდეგ. ამიტომ გადავწყვიტე, რომ 27 წლის ასაკში რაღაცები შემეცვალა რადიკალურად და ჩამებარებინა დიზაინის ფაკულტეტზე საქართველოში. ისე პორტუგალიურებიდან ყველაზე კარგი რაც მე მიჭამია არის პორტუგალიური სტეიკი. ძალიან გემრიელია. დარჩენი არაფერია. მე ძალიან გამიმართლა იმაში, რომ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს აქვს ფაკულტეტი, როგორც არის დიზაინის საერთაშორისო სკოლა, არის პლუს ინგლისურენოვანი, რაც დამატებით ბენეფიტია და გადავწყვიტე, რომ ჩამაბარებინა ამ ფაკულტეტზე. რო ვაბარებდი, უკვე ვიცოდი, რომ სწავლის გაგრძელება მინდა ევროპაში. მაგიტომ ვაბარებ, ამას იმიტომ ვაკეთებ, ანუ ამნაბიც იმიტომ ვდგამდა ეს რადიკალურად, იმიტომ ვცვლი რაღაცებს, რომ მინდა რომ ეს გამოცდილებაც მივიღო. და ეს გააზრებული მქონდა, რომ აი პირველ სემესტრში თუ არა, მეორე სემესტრში, მესამე სემესტრში მაინც აუცილებლად წავიდოდი. პროგრამა, რომელთაც მე დღეს აქ ვარ, ეს არის Erasmus+, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პროგრამა საქართველოში, რომელსაც აფინანსებს ევროპის კავშირი, ევროკავშირი და რომელიც საშუალებას აძლევს ქართულ სტუდენტებს, რომ სრულიად უფასოდ და პირიქით აქეთ გიხდიან scholarships, გააგრძელოს სწავლა ევროპაში, მიიღო ეს გამოცდილება, წახვიდეს სხვა ქვეყანაში სასწავლებლად, ნახო სხვა, ანუ იცხოვრო სხვა ადამიანებთან ერთად რაღაც პერიოდის განმავლობაში და ეს იყო, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც ძალიან კარგი შესაძლებლობა. როგორც კი დაიდო ეს პროგრამა და ჩემი უკვე მქონდა შესაძლებლობა, რომ გამეგზავნა საბუთები, მოვაგროვეს და უნივერსიტეტის დახმარებით, იმიტომ რომ ეს Erasmus+ არის უნივერსიტეტთან ძალიან მჭიდრო კავშირში მყოფი პროგრამა, ანუ უნივერსიტეტი ძალიან გეხმარება, რომ ყველაფერი გააკეთო და აქ წამოხვიდე. სტანდარტულად საბუთებიც უნივერსიტეტში მიგაქვს, ისინი გარჩევენ და ისინი აკეთებენ უკვე შენს ნომინირებას ევროპის უნივერსიტეტებში. მოხდა ჩვენი ნომინირება, არჩევა და უკვე წამოვედით სექტემბრიდან, 2024 წლის სექტემბრიდან პორტუგალიაში სასწავლებლად. მე ვარ ფიქრე ყულჯანიშვილი, 20 წლის თბილისიდან. ჩემი ისტორია შეიძლება ითქვას იწყება მაშინ, როცა პატარაობის ასაკში აღმოაჩინე, რომ ფერადი ფურცლებისგან ორიგამების და რაღაც კომპოზიციების გაკეთება მიყვარდა. ამის შემდგომ თითქოს ჩემს თავთან ყოველთვის ვცდილობდი რაღაცას დავინახავ და იმის ჩანახატი გამეკეთებინახავ და დიდად არ ვამჟღავნებდი ხოლმე ამ ყველაფერს ხმამაღლა და არ ვამბობდი, რომ ეს მომწონა. არც ვაღიარებდი საკუთარ თავთან. ჩემი დიდი გავლენაა მე რო არქიტექტურაზე ჩავაბარე, რადგან 4 წლით უფროსია და მახსოვს ერთ ოთახში ვცხოვრობდით, მახსოვს მაკეტების გაკეთების პერიოდში, მე ხშირად მიწოდა ხოლმე ფინალურების დროს დახმარება და ის პროცესი ის მსიამოვნებდა, რომ მივხვდი რაღაც იქით უნდა წავსულიყავი. ყოველთვის ვიცოდი, რომ ხელოვნებასთან ძალიან ახლოს უნდა ყოფილიყავი, იმიტომ რომ შემოქმედებითობა, ეს ფერების ურთიერთობა და რაღაცები ყოველთვის მომწონდა რა.
და აქედან გამომდინარე ჩემი ჩაბარების უნივერსიტეტში ჩაბარების პერიოდი რომ დადგა ჩავაბარა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში არქიტექტურის урბანისტიკისა და დიზაინის ფაკულტეტზე. უმეტეს დროს აქ ვეტარებ ჩემს ყოველდღიურობას. ეს არის ჩემს სამუშაო სივრცე. ვცდილობ რომ უფრო მეტი რაც ოჯახური გარემო შემომეტანა, ამიტომ ეს არის წერილები, რომელიც ჩემმა მეგობრებმა წამოსვლისას გამომაყოლეს და როცა მოიწყენა ყოველ დღეს თითო წერილი გახსენიო და ეს გამიფერადეს და განუამოწეს საკაურობა. აქ მაგ გაკვეთილების წვრილი უნივერსიტეტში რაღაც ძალიან ქაოსური მქონდა და ძლივს დავალაგე. იმდენი თავისუფალი დრო აღმომიჩნდა მე რა გადავწყვეტე რა რაღაც ფიზიკურად დავტვირთულიყავი და ჯიმში შევედი მაგიტო. ხო და თავიდან დილობით დავარბოდი ხოლმე. მაგრამ მე ისეთი ამიდები წამოვიდა ნისლი წვიმა რომ ვეღარ ვახერხებდი და ამიტომ სპორტულ დარბაზში შევედი და ფიზიკურად ვცდილობ რომ აქტიური ვიყო ხოლმე. დიდი გზა გავიარე, აქ რო ჩამოსულიყავი, იმიტომ რომ პირველი ცდა არ არის, პირველად მახსოვს მეორე კურსის პირველ სემესტრში ვცადე, რომ წავსულიყავი საგაზაფხულო სემესტრისთვის პოლონეთში, მეორე ვიყავი რეიტინგით, მაგრამ მხოლოდ ერთი არჩიეს სამწუხაროდ და მათ ძალიან თითქოს დამემსხვრა ეს იმედები, რაღაც მომენტში საკუთარი თავის იმედი დავკარგა, რომ მეთქი ფიქრე იქნებ აღარ შეგიძლია ეს ყველაფერი გააკეთო, მაგრამ რაღაც ერთი სტარტი უნდა, რომ არ უნდა დანებდე რა და გზა ყოველთვის უნდა გააგრძელო და მეორე დღიდანვე დავიწყე ჩემ თავზე მუშაობა, რაც მინუსები მქონდა და იმის გამოსწორება, რომ შემდეგი სემესტრისთვის აუცილებლად უნდა წავსულიყავი საზღვარგარეთ. ეს მიმიკები ძალიან საინტერესოა ჩემი აზრით ადამიანის გამომეტყველება. სამწუხაროდ უმეტესწილად უფრო მოწყენილი და რაღაც სერიოზული სახეებით დავდივართ ადამიანები, მაგრამ უფრო ხშირად უნდა გავიღიმოთ. მნიშვნელოვანი მესიჯია ჩემი აზრით. მხოლოდ მე და ჩემო ძალიან ვიწრო ოჯახის წარმომადგენლებმა იცოდნენ და იქამდე არ ვთქვი რომ გავიმარჯვეს, სანამ ზუსტად საბუთი არ მქონდა ხელში რომ ნამდვილად მივიდიოდი პორტუგალიაში სასწავლებად. თბილისის აეროპორტში რომ ესკალატორიდან ჩემ შობლებს ხელი დავუქნე, მან მივხვდი რომ უკვე ჩემი თავის პასუხისმგებელი მე ვიყავი და ყველაფერი ჩემით უნდა გამეკეთებინა ამის შემდგომ. ჩამოვედით პორტუგალიაში, კოვილიაში, მივხვდი რომ დამოუკიდებლობა სწორედ იმ მომენტიდან იწყებოდა, რაც აქ აღმოჩნდი. ძალიან ბევრ წინააღმდეგობას გადავაწყდი. იდეაში რომ შემდგომ გამზარდეს და მიმახვედრეს, რომ ძალიან ბევრი რაღაც შემიძლია, თურმე ძალიან დამოუკიდებელი ვარ, თურმე ძალიან ძლიერი ვარ. ყველაფრის გაკეთება შეგიძლია, თუ შენ საჭიროა და თუ გინდა ეს ყველაფერი გააკეთო. ერთ-ერთ საგანში მოგვიწია რომ ფილმი გადაგვეყო რა. და მე ჩემი ჩანახატებით კადრირებად დავხატე, როგორ შეიძლება და წარმომედგინა ესა თუ ის რაკურსი ხედვები და აქ არის ყველაფერი. ყოველთვის ისე ჩანსხალდა რომ ერასმუსის ბავშვების სტუდენტური ცხოვრება ძალიან ფერადი, ლაღი, რაღაც ბედნიერი, ახალი მეგობრები, ახალი სწავლა, ურთიერთობები, მაგრამ იმის უკან ძალიან ბევრი პასუხისმგებლობა და პრობლემა დგას რა და თითქოს ამაზე არავინ არ ვლაპარაკობს და მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამასაც ხაზი გავუსვრო, იმიტომ რომ რო ჩამოვედი ძალიან მარტივი გზა იმ თავი თითქმის 2 კვირის განმავლობაში სულ მეტირებოდა იმ ფაქტზე რომ რაღაც არავინ არ ყავდა გვერდში, მაგრამ მე ძალიან ბევრი მეგობარს იჩენეს ყველაფერი დისკომფორტში რომ გაგდებს რომ მეგობარი არ ყავს, გაიძულებს რომ გარეთ გახვიდე და ახალი ადამიანები გაიცნო. ქრია, საუბრობ და წამოდი. Okay, გამო. ჩემი ერთი დღე რომ მოვყვე არის ეგეთი ალბათ რუტინული, მაგრამ თან საინტერესო, იმიტომ რომ ეგეთი დღეები ბოლოს ალბათ რამდენიმე წლის წინ მქონდა საქართველოში, იმიტომ რომ სამსახურს თავი დავანებე, წამოვედი და აქ ვცხოვრობ, აი წმინდა სტუდენტური ცხოვრებით, რასაც ქვია, რომ ვგები დილით, მივდივარ უნივერსიტეტში, მაქვს ლექციები, როგორც წესი აქ ლექციები არის ხოლმე დილის საათებში, ლანჩამდე. ლანჩის მერე შეიძლება რომ მქონდეს შემდეგი ლექცია, ან წამოვიდე სახლში და უკვე
ხდება, რომ მოვდივარ სახლში და ვიწყებ საჭმელების კეთებას, რომელსაც საქართველოში არასდროს არ ვაკეთებდი, მაგრამ აქ როცა ვიცი, რომ ამის დრო მაქვს და ამის რესურსი, ვცდილობ, რომ სულ სახლში ვაკეთო საჭმელები და ძალიან მომწონს ეს ფაქტი და ძალიან საინტერესო არის და ეხლა ვამბობ, რომ ჩავალ საქართველოში ეს უნდა გავაგრძელო და იმედია გამომივა სამსახურის პარალელურად. ჩვენ რო აქ ერთად ვცხოვრობთ ორი ქართველი, მგონია რომ ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბენეფიტი, რაც შეიძლება რომ მქონოდა აქ ყოფნის დროს, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი კომფორტია, როცა შენს ენაზე მოლაპარაკე ადამიანი გყავს გვერდით რა. თან ისე რომ ჩვენ ძალიან შემთხვევით მოვხვდით ერთად იდეაში, იმიტომ რომ არც კურსელები ვართ, არც იქამდე არ ვიცნობთ ერთმანეთს, უბრალოდ რო გაირკვა, რომ აქ ბეირაში უნდა ვისწავლოთ ერთად, მე რაღაც საბუთების შეგროვების დროს, საელჩოში წასვლის დროს გადავიკვეთეთ და მე გადავწყვეტეთ, რომ ერთად გვეცხოვრა, იმიტომ რომ ძალიან მიხედვით, რომ ძალიან განსხვავდებით ერთმანეთისგან ეს პიროვნულად, ძალიან კომფორტული აღმოჩნდა ჩვენი თანაცხოვრება და მოგეთ მიხარია ყველაფერი, რომ ეგრე მოხდა. მე მგონი ყველა მცის რომ პორტუგალია ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ბიუჯეტური ქვეყანა არის ევროპაში და ნამდვილად ეგრეა ადასტურებ. აქ შეგიძლია რომ შენი scholarship-ით გადაიხადო როგორც შენი accommodation-ის ყოველთვიური გადასახადი, ასევე სურსათზე არ ინერვიულო, ანუ იყიდო იმდენი რამდენიც გჭირდება და ამაზე რაღაც ეკონომიის გაკეთება არ გიწევს და არის ძალიან ხელმისაწვდომი ეს ყველაფერი. ამიტომ ეგ ძალიან კარგია და ვისურვებდი, რომ ჩვენთანაც ეგრე იყოს, რომ სტუდენტის მინიმალური შემოსავალი რაც არის და ეს არის ქვეყანაში არსებული მინიმალური ხელფასი, ანუ ამას გიხდიან. ქვეყანაში თუ არის მინიმალური, თუ უნდა იყოს მინიმალური ხელფასი, მაგალითად 850 евро, გიხდიან ამ 850 ევროს, რომ შენ მინიმალური შემოსავალი გქონდეს და როცა ამ მინიმალური შემოსავლით შეიძლება რომ გადაიხადო შენი ბინის ქირა და ასევე იცხოვრო, იმოგზაურო, რა თქმა უნდა, ეს არის აი უდიდესი ფუფუნება და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩვენთანაც ესე იყოს. მესამე კურსის პირველ სემესტრს გავდივარ ახლა და შემიძლია ის ბენეფიტები მაქვს, რომ შემიძლია არა მარტო ჩემი კურსიდან ავირჩიო საგნები, არამედ სხვა კურსიდან და ჩემ შემთხვევაში მე სხვადასხვა წლის საგნები მაქვს არჩეული და ესეც ძალიან კარგი საშუალება, იმიტომ რომ არა მარტო შენი ასაკის ადამიანებს უახლოვდები, სამომავლოდ პროფესიულად იცნობ ისეთ ადამიანებს, როგორებიც მაგალითად ჩემს ერთ-ერთ ჯგუფში 46 წლის კაცი სწავლობს და ის იყო პირველ კურსელი. ძალიან შოკი იყო ჩემთვის ეს ყველაფერი, რომ მეთქი პირველ კურსზე 46 წლის ადამიანი, ვაუ, და მაშინ მივხვდი, რომ ფიქრია თურმე, ანუ საქართველოში როგორც არის ეს რაღაც ინერციით რომ მიდიხარო 18 წლის სკოლის მერე ეგრევე უნივერსიტეტში ავარებ და მე უნივერსიტეტის მერე მაგისტრს ვაკეთებ და მე სამსახური და всё ეს არის შენი თლიანი ცხოვრების რუტინა, აქ სხვანაირად არის და თითქოს ყველაფერს იაზრებ, რომ შეგიძლია სტოპო ცხოვრებაში, დაფიქრდე რა გინდა, რა გსიამოვნებს, აღმოეჩინო, მიხვდე და მე გავგზავნო ის, რაც შენი რაღაცა მოწოდებაა და იმ მოწოდებას გავყვა და მთელი ცხოვრების მანძილზე ბედნიერი იყო იმ საქმით, რისაც აკეთებ. უნივერსიტეტი, სადაც მე ვსწავლობ, ეს არის University of Beira Interior, რაც ითარგმნება უნივერსიტეტი ბეირაში და ქალაქი არის კოვილა. კოვილა არის საუნივერსიტეტო ქალაქი პორტუგალიაში და გამოირჩევა იმით, რომ არის ძალიან ძველი ქალაქი და ცნობილი თავისი ტექსტილის ინდუსტრიით მე-17-18 საუკუნიდან მოყოლებული. ქალაქი მთლიანად მორგებულია სტუდენტებზე და ისე რომ ვთქვათ, აი
ზოგჯერ ამბობენ, რომ პირიქით არის რაღაცნაირად ქალაქი არის უნივერსიტეტში, იმიტომ რომ აი მთლიანად მოცულია ამ უნივერსიტეტით, სტუდენტებით, უნივერსიტეტების კამპუსი განლაგებულია ქალაქის სხვადასხვა უბნებში და მთლიანად მოკეთ მორგებული არის იმისთვის, რომ სტუდენტები იყვნენ კომფორტულად, ისეთ სასიამოვნო გარემოში და ყველაფერი არის ამისკენ ორიენტირებული. ცენტრი რო არ არის მხოლოდ ერთი ქალაქი ქვეყანაში და ეს რაღაც დეცენტრალიზაცია არის მომხდარი, ეს აქაც იგრძნობა, რომ ყველა ქალაქს აქვს თავისი რაღაც ნიშანი, სადაც შეგიძლია რომ მიხვიდე და ათვალე რომ ნახო და ეგ ქალაქი მაგით ცოცხლობს, როგორც ეს ქალაქი ცხოვრობს მაგალითად უნივერსიტეტით და ასევე მისი რაღაცა ტექსტილის ინდუსტრიით, რაც არის საუკუნეების მანძილზე შემონახული. აქაური ესეთი მოსახლეობა სულ ცდილობს რომ გააკეთოს რაღაც ახალი და შეიტანოს რაღაც ახალი სიცოცხლე ამ ძველ ქალაქში. ცდილობენ რომ ისეთი ნივთებისგან რომელიც ვერ წარმოგიდგენია რომ შეიძლება გამოიყენო, შექმნან რაღაც მაგალითად კედლის სტენსილი, როგორიც არის მურალები და ეს ყველაფერი რაღაც გაფიქრებინებს, რომ აქ ცხოვრება არ დამთავრდა, პირიქით გრძელდება და ეს ყველაფერი ძალიან ჰარმონიაში არის ერთმანეთთან. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რომ შენობა იყოს რაღაც საუკუნეების წინანდელი, ამ საუკუნეების წინანდელი შენობის კედელზე არის სრულად ახალი ხელოვნების ნიმუში, რაც ძალიან საინტერესო არის ჩემთვის, როგორც დიზაინერისთვის. ქალაქში გადავადგილდებით როგორც წესი ფეხით, იმიტომ რომ არის საკმაოდ პატარა ქალაქი, ჩვენ განსაკუთრებით ცხოვრობთ უნივერსიტეტთან ძალიან ახლოს, დაახლოებით 7 წუთის სავალზე არის, ამიტომ ძირითადად ფეხით გადავადგილდებით. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ტრანსპორტი არის როგორც ყველგან ევროპაში და ყოველს გვაქვს ამის გამოცდილება, ძალიან მოწესრიგებული, მოდის იმ დროს, როცა უნდა მოვიდეს და მიდის იმ დროს, როცა უნდა წავიდეს. ვრცელდება ასევე სტუდენტური ფასდაკლება საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და სტუდენტებისთვის არის უფასო. ეს ყველაფერი ძალიან მოწესრიგებული, ძალიან კომფორტული, არ გიწევს, რომ დიდი ხანი ელოდო, რიგში იყო. აი საქართველოში მქონია ეგეთი შემთხვევა, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტით რო გადავადგილებულა ქალაქიდან ქალაქში, რაღაც განწყობა კი არა, შეგრძნება მქონია, რომ რაღაცა, არ ვიცი, ნივთი ვარ, რომელიც გადააქვთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძალიან არაკომფორტულია და არ არის მოწესრიგებული. არ ვიცი, რატო არ შეიძლება, რომ ჩვენც ესე გვქონდეს ყველაფერი ქვეყანაში, როცა ნამდვილად გვაქვს მაგის რესურსი, რომ ეგეთი ქვეყანა ავაშენოთ ყველამ ერთად. ეს არის უნივერსიტეტის არტისა და არქიტექტურის ფაკულტეტის კამპუსი, რომელიც ერთიანდება ასევე მუზეუმთან. ეხლა ვართ ამ ტერიტორიაზე, აქედან ასევე შემოდის შიდა ეზო უნივერსიტეტის შიგნით და ამის მქონეთ არის უკვე კიდევ მეორე ნაწილი ამ მუზეუმის, თუმცა თვითონ შიგნით უნივერსიტეტში არის ეს სივრცე, სადაც ეხლა ვიმყოფებით. აქეთ არის უკვე არქიტექტურის ნაწილი და შემდეგ რომელიც ახლა აქ არ ჩანს არის ასევე ინჟინერიის ფაკულტეტი. ეხლა სადაც ვიმყოფებით, ეს არის უნივერსიტეტამდე არსებული ტექსტილის ქარხნის
ტერიტორია, რომელიც შემდეგ გადაკეთდა მუზეუმად. იდეაში უნივერსიტეტი და მუზეუმი არის ერთიანი სივრცე, რომელიც ერთიანდება ტექსტილის ირგვლივ. უნივერსიტეტის მთავარი ფერიც არის ლურჯი ფერი, რომლისგანაც მე-17 საუკუნეში აქ ტექსტილს ღებავდნენ და უკვე ამ ტექსტილით იმუშავებოდა როგორც სამეფო კარი, ისე არმია მთლიანად პორტუგალიის მასშტაბით. როგორც ხართ მე-17 საუკუნეში იწარმოებოდა აქ ტექსტილი, შემდეგ ყველაფერი დაკონსერვდა და გაჩერდა, თუმცა მე-20 საუკუნეში იპოვეს ეს სამარხები და გადაწყვეტეს, რომ გაეკეთებინათ მუზეუმი და შემდეგ უკვე გააერთიანეს უნივერსიტეტთან და დღეს გვაქვს ბეირას უნივერსიტეტი, რომელიც პირველი შენობაც იყო პოლიტექნიკური ინსტიტუტი, შემდეგ ბეირას ინსტიტუტი და დღეს არის ბეირას უნივერსიტეტი. აქ თითქოს შევამჩნია, რომ საქართველოში რაღაც რუტინულად, რაღაც წესების მიხედვით ასწავლენ არქიტექტურას, რომ კრეატივი თითქოს ჩამოქვეითებულია და აქ რო ჩამოვედი, მეგონა რა ის პროგრამები ძალიან ისეთ აქტიურად დამჭირდება და უნდა დამეხაზა უბრალოდ რაღაცაები და ეს იყო და ეს, მაგრამ გეუბნები რაღაცა გაიყვანე მაგალითად ააშენეს შენობა, რომელიც უნდა ჩაიდგას თებში. და ანუ ეს არის შენი მოცემულობა და მოცემულობის იქით შენ უნდა იფანტაზიო, რომ შენი კრეატივი მაქსიმალურად გამოავლინო და აჩვენო რა შეგიძლია შენ. ანუ შეზღუდული არ ხარ არაფერში, ეს არის ძალიან დიდი ბენეფიტი. აქ ყველაფერი არის ჯგუფურად რა. საქართველოში შენთვის ხარ, შენ პროექტს აკეთებ მარტო დამოუკიდებლად და ყველაფერი შენ თავთან შენ უნდა გააკეთო რა. სხვადასხვა ეროვნების ადამიანები, სხვადასხვა გემოვნების ადამიანები, ანუ სხვა ასაკის ადამიანებთან, ვისთანაც რეალურად პირველად გაქვს შეხება, გიწევს რომ საერთო იდეის პროექტი გააკეთო და საბოლოო ფინალურისთვის წარადგინა რა. მე ამასაც ეჩვევი და ხვდები რომ ანუ ეს ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი არქიტექტურაში განსაკუთრებით, იმიტომ რომ მარტო კომპანიაში ვერ იქნები და მარტო მთლიან არქიტექტურას შენ ვერ გააკეთებ რა და გუნდურობა და მუშაობა თან ზიარება ამ ყველაფრის იდეების ძალიან მნიშვნელოვანია და სამომავლოდ როცა წარმოვიდგე რომ უნდა დავსაქმნე რომელიღაცა კომპანიაში და ეს ყველაფერი უნდა გამეკეთებინე და იქ მესწავლა, თითქოს ეს ამ 5 თვის მანძილზე, 1 სემესტრის მანძილზე ეს ყველაფერი მე უკვე გამოცადე და შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ეს გამოცდილება და პრაქტიკა მაქვს. ეს არის მინისტრიის კაფეტერია და სხვა ძალიან იაფია აღყვება, იმიტომ რომ 2 და 3 ევრომდე ღირს სულ რაღაც მთლიანი მენიუ, ქათამი, ბრინჯი და ყველაფერი, მაგრამ ეს გამოცდილება მიიღო. მე კი, მე მაქვს. რამდენჯერმე ჭამე ლანჩი ჩემ მეგობრთან ერთად და ნორმალური იყო რა. 3 ევროს ყოლობაზე. აქ არ ანიჭებენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ამ რაღაცა ქულებს, რომ აი მაგათ 100 ქულა უნდა გქონდეს აუცილებლად. ძალიან ბევრჯერ გამიგია ჟურნალისტებისგან მაგალითად, რომ ისე დავამთავრე უნივერსიტეტი, რომ არასდროს არ ყოფილა გადაღებაზე. ჩვენთანაც ეგრე არის, რომ აი შეიძლება ისე დაამთავრო არქიტექტურის ფაკულტეტი, რომ ვერაფერი ვერ დააპროექტო რეალურად იმ შენი სწავლის პერიოდში. ან ვერაფრის დიზაინი ვერ გააკეთო რეალურის ისე დაამთავრო მაგისტრატურა თუ ბაკალავრი და აქ არის იმის შესაძლებლობა, რომ აი ყოველდღიურ რეჟიმში მოგცენ შესაძლებლობა, რომ რაღაც აკეთო რა. და ეს ძალიან საინტერესო არის, რომ მარტო ლექცია არ იყოს რა, ანუ ხელშესახები გახდეს ის, რასაც რეალურად სწავლობ. ეხლა ვიცნობ ჩემს მეგობრებს, თანატოლებს, კურსელებს, რომლებიც იგივე კურსს გადიან საქართველოში და რო ვეუბნები და ვუყვებით, ვუზიარებთ ერთმანეთს, რომ რა ხდება იქ და რა ხდება აქ, ძალიან დიდი სხვაობაა, ვინაიდან პირველ რიგში ის, რომ
საქართველოს სამწუხაროდ არ გვაქვს ისეთი საშუალებები, ჩვენ მაგალითად კონკრეტულად ჩემს უნივერსიტეტში რომ თავისუფალ დროს შეხვიდე უნივერსიტეტში და თავისუფალი სივრცე გაქვს, სპეციალურად არქიტექტორებისთვის არის გამოყოფილი სივრცე, სადაც 24 საათის მანძილზე, 24/7-ზე შეგიძლია ნებისმიერ დროს მიხვიდე და იმუშაო. შეიძლება სახლში არ გაქვს ის კომფორტი, რაღაც დახაზო, მაკეტი გააკეთო იჭრა და მიდიხარ შემოქმედებით სივრცეში, აურაც ძალიან სასიამოვნოა, იმიტომ რომ მარტო არ ხარ, სხვაებიც მუშაობენ და თითქოს ეს კიდე ცალკე სტიმულს გაძლევს, რომ იმუშაო და რაღაც შენი საქმე აკეთო. ყველაზე დიდი დროს ალბათ არქიტექტურის სტუდენტები არ გვატარებთ ხოლმე რა, ძალიან კომფორტული 24 საათი, სულ ღია 24/7-ზე როცა გინდა მოხვალ, გამოცდების პერიოდში შეგიძლია რომ აქ მოხვიდე, შენი საქმე გაკეთო და სახლში რაღაცა ქაოსი აღარ შექმნა, მაკეტის კეთების დროს ძალიან კომფორტულია იდეაში. მაგის 24/7-ზე არის ეს სივრცე ღია და ხო, თან რაც community იქნება, აქ როცა სხვა არქიტექტორებიც მოდიან, შენც გინდა რომ უფრო იმუშაო და რაღაცები და ეს განწყობას გიმაგრებს. იქით არის ძალიან საინტერესო განათლება, რომელიც საქართველოში არ გვაქვს. არც ერთი რთული და რაღაცა დიდი არაფერი არ არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არქიტექტორებისთვის. აი ეს აწყობილი არ ვიცი, შეიძლება არ აწყოს თვითონ სტუდენტებს ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან მაგარი რაღაცა, იმიტომ რომ საჭრელი. არა. ამას რო ჩართავ, არ ვიცი როგორ ირთვება. აქ ირთვება განათება ქვევიდან და შეგიძლია რომ დახაზო რაღაცები და გადაკალკო. იმხელა დროს და კომფორტია ეს რეზოგენებს რომ ეს მაინც დახაზო და ძალიან კაი რაღაცები. ხომ ამაზე არის ძირთადად სულ რიგი ხო? კი. ხო და ეს არის ძალიან კომფორტული სამოსახლოები, აქ ყველა სტუდენტს მეც ნაკლებად ყველა სტუდენტს ზოგიერთ პროექტით სარგებლობს. ხო? აქ შესანახი სივრცეები და ძირთადად არავის პროექტს და იმას არ იპარავს და ხო, აქაც არის განთავსებული ისე რომ ხო, არავინ არ ეხება არაბისას, მაგრამ მაინც რაღაცა მასალები შეიძლება ვიღაცა მიფიქროს რომ აღარ სჭირდება და გამოიყენოს და აქ ინახავენ როცა სჭირდება ხომ და ყველას არის საკეთებით რა. აფეთეს ეს სივრცე იდეაში აფეთეს იყო ხო? აქ არის რაღაცა მაკეტები წინა წლებიდან ეს ძალიან კაი მაკეტია სხვათა შორის ძალიან სუფთა და ნამუშევრები. ეს არის გეოდეზიის რაღაც საგანები, აქ ნარჩენები ძირითადად რა. ამას და ხელში მომბოლე. ეს არის ძალიან კაი დანადგარი. ვისურვებდი რომ ესენი საქართველოში გქონდეს, იმიტომ რომ ძირითადად ვყიდულობთ ხოლმე ჩვენთვის მე რო ვიჭრით და მომხელ დანადგარი არ არის ხოლმე და აქ დადებაც. ხელის ერთი მოსრაობით ამ ხელა რაღაცა იყო, იჭრება რა. ეს არის მესამე დანადგარი. ეს არ გამომიყენებია, მაგრამ ძალიან მოკლედ იყენებენ პროფესიული მაღალკურსელები, იმიტომ რომ ძალიან დიდი სივრცეს გაძლევს სახელმწიფოები ყველა მხრიდან და აღარ გიწევს რომ პატარა სახელმწიფოებით ზომო და დიდი ბრენშინას წარმოადგენს იდეაში რა. იმის მეორე ვარიანტიც არის, რომ ეს პატარა და ამიტომ არაკომფორტულია რა, ის უფრო დიდი რო არის, მეტი საშუალებას გაძლევს რომ უფრო პატარა ისინი თუ გჭირდება აქ. ხო, ეგეც შეიძლება კი. ისე არის ხოლმე რომ აი საქართველოში სულ გგონია რომ სხვები ჩვენზე მაგრები არიან, აი ევროპაში რაღაც საოცრებებს აკეთებენ, ამერიკაში არიან ყველაზე კარგები, ყველაზე ნიჭიერები, ყველაზე მეტი შესაძლებლობები აქვს, თუმცა აი ჩემი გადმოსახედით აქ არის არა ადამიანური რესურსი უფრო მეტი, არამედ შესაძლებლობები ადამიანებისთვის. და სულ ვფიქრობ მაგას, რომ ქართველებს რომ ეს შესაძლებლობები გქონდეს, რეალურად ისეთი ნიჭიერი და კრეატიული და საინტერესო ხალხი ვართ, რომ გონია რომ ამათზე მეტის გაკეთებაც შეგვიძლია რეალურად რა. ამიტომ მგონია რომ ეგ ნიჰილიზმი უნდა დავამარცხოთ და რაღაცა იმედიანად შევხედოთ მომავალს. გონია რომ ყველა ქართველი სტუდენტის მთავარი მიზანი არის, რომ საზღვარგარეთ როცა ისწავლის, შენი ცოდნა, მიღებული გამოცდილება და ის შთაბეჭდილებები, რაც ევროპამ და საზღვარგარეთ სწავლა რეალურად დაგიტოვა, ისევ საქართველოს მოახმარა, რომ ისეთი გახდეს საქართველო, შენი ქვეყანა, როგორიც გინდა რომ იყოს და როგორიც ნახე, რომ არის რეალურად თურმე ბედურად უკეთესი. ჩემ შემთხვევაში ზუსტად ასეა, იმიტომ რომ რო ჩამოვალ ძალიან ბევრი მიზანი მაქვს. მინდა პირველ რიგში რომ ჩამოვალ თუ არა, ჩემი აქ გამოცდილება სტუდენტებს, ჩემს კურსელებს გავუზიარო, რაც რჩევები მივცე, მინდა რომ ისეთი პროექტი შევქმნა, თლად ყველაფერს არ გაგიზიარებთ, მაგრამ სამომავლოდ ისეთი პროექტი შევქმნა, რომელიც უშუალოდ რო შეხედა, ვიტყვი რომ ეს არის საქართველო და ეს არის ქართული კულტურა. და
ნახავთ მალე ჩემს ამ პროექტად სადმე.